ასე დამოკონდება ყველა დაწესებულება რომელსაც გადაავიდო ქართული ხალხი საქართველოს მოსახლეობა. შემოგელა შენ რო იყავი გამგებელი, რაიონს რომ მართავდი შენთვის რომ დაედო დემოკრომი, იმ ხელებზე და იმ ინტერესზე ნახოთ რა რეაგირება გექნებოდა. და უარესზე წაკითხები თუ ეს დალოჩილი შევდა. ერთი მითხარი რის მომიწვია. ეს რა ბაშკათობა არის? და მაინც მიახსენს საქართველოს საქართველოს მოსახლეობა თავის მომხედი თავის ეს მაინც გაიწია. რა ბაშკათობა არის? ვიცი რა, გაჩვენეთ იმასაც, ეხლა შეტყობა ისა რა ქვია, დაზიანებული როგორ მე არის.